რომ რეალურად პოლიტიკის გარეშე და მართვის სადავეების საკუთარ ხელში აღების გარეშე ქვეყანას მოგტაცებენ. ქვეყანას მოიპარავენ, გააკეთებენ რემონტს, როცა საჭირო არაა. გააკეთებენ წერეთლის გამზირს და წერეთლის გამზირზე პირველივე წვიმის დროს მოგიწევს გადასვლა აი მუხლებამდე წყალში და მერე გაჩვენებენ იტალიის სურათებს ან რომელიმე ქვეყნის და გეუბნებიან რომ იქაც ასეა და რა უნდა ვქნათ ეს არის ბუნების ავარიული გამორთვის შემთხვევაზეც ხო ხელისუფლებამ თქვა რომ ავარიები ყველგან ხდება და ყოველთვის ასეთი პასუხი იყო წყალდიდობებზე, ბუნებრივ კატასტროფებზე, კრიმინალზე, კორუფციებზე და რომ საქართველოს ვერ იქნება ამ შემთხვევაში გამონაკრეს და გამოსავალი. ერეკლემეორ ეყავს და მწერლებს პატივს სცემთ და ირაკლი ზარქუას ამ გამოჩენილ ქართული ოცნების სახეს თუ ვენდობით ხო ეკლესიაზე თუ რამე სიტყვი პატრიარქზე თუ იხუმრებ, წერალზე თუ იხუმრებ, ოღონდ ეს მწერლები არ არის დაზუსტებული და ალბათ საჭიროა რომ გარკვეული სია ამ მწერლების ჰქონდეს. ანუ რომელიც საუკუნიდან იწყება, თანამედროვე მწერლები შედიან თუ არა ამაში. შედიან თუ არა, არაქოცი თანამედროვე მწერლები, მაგალითად. ესეც ხომ მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ და ცოტა შებრუნებული სიტყვა არ გამოგვივიდეს მათ წინააღმდეგ. ამიტომ მაინც არაფერი საქმე არ აქვს საქართველოს დეპუტატებს ქართული ოცნებიდან და იქნება ეს სია დანართის სახით შემოგთავაზონ მოსახლეობას. რადგან ესე ირიბად შეეხეთ ამ საკითხს ონისე ოქრიაშვილზე თავდასხმის ფაქტს და ვიცით უკვე რომ პროკურატურა შევიდა 5,000 ლარიანი გირაოს შეფარდების მოთხოვნით ხომ? მანამდე იყო დეპუტატის დიმიტრი სამხარაძის განცხადება, რომელმაც თქვა რომ თუკი თავად იქნება ოქრიაშვილზე თავდამსხმელი თანახმა ის მზად არის მას თავდებში ჩაუდგეს. აი ასეთი ცოტნე დადიანი საქციელია, აი პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ აი მართლაც ესეთი თავგანწირვა დეპუტატისგან, რომელიც 14,000 ლარს ღებულობს თვეში, ხომ მართლაც დასაფასებელია. დასაფასებელია, იმიტომ რომ ჩანს როგორ უყვარს ნოდარ დუმბაძე ერთი როგორ ეთანხმება ძალადობას ადამიანებზე, მათ შორის ხუმრობის შემთხვევაში და ამავდროულად როგორ მიაჩნია რომ დასაშვებია პარლამენტში ცემა ტყეპა 8-1-ზე, როდესაც არის, ხო? და როდესაც მე-9-ზე ტალახაძე ეხმარება და ამის შემდეგ, რომ აი ამაზე არანაირი რეაგირება არავინ რო არ მოახდინოს, ეს არის დღეს ქართული ოცნების ამაყი და ღირსეული სახე. ამას უნდა ენდოს დღეს ჩვენი ამორჩეველი და ჩვენი მოქალაქეები, ხო? აბა სხვა ვინ მართლაც, აბა ვინ სხვა თუ არა ქართული ოცნება, რომელსაც ასეთი ნამდვილი ღირსეული და არა ორმაგი სტანდარტები გააჩნია. აი ბაკო, რაც გესაუბრებით, თქვენ მუდმივად საუბრობთ, მესმის რომ უნდა ისაუბროთ თქვენი პოლიტიკური ძალის სახელით, ანუ თავისუფლების მოედნის სახელით, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით, რომ ყოველ შემთხვევაში ბოლოს ასეთი ინფორმაცია გქონდა, ჯერჯერობით არ მომხდარა ამ ინფორმაციის ასე ვთქვათ გადასხვაფერება, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი ოპოზიციური გაერთიანების ოპოზიციური ალიანსის წევრი, ანუ ალიანსის ფარგლებშიც ხომ ხდება გარკვეული ტიპის პოლიტიკური აქტივობები, ან იქნებ რაიმე შეიცვალა, იმიტომ რომ რაღაცა მოლოდინები ამ მხრივ თქვენთან მიმართებაში არსებობდა ერთხელ ვიქტორ ყიფიანმა თქვა ჩემთან ეთერში და ახლა ზუსტ ციტირებას ვეძებ ამ საკითხთან მიმართებაში. იქნებ ამასობაში ხო, ალიანსთან მიმართებაში რჩებით, აქტიურობთ ამ ალიანსში, ან შესაძლებელია სულ უფრო ინტენსიურად ფიქრობთ ალიანსის დატოვებაზე. ალიანსი ჩვენთვის საარჩევნო კოალიცია არასოდეს არ ყოფილა. ამას ხას უსვამ. აი იმ დღესაც, როდესაც ხელი მოვაწერეთ ამ შეთანხმებას და სხვათა შორის მე ვიყავი, ვინც კომენტარი გააკეთა, მე მგონი იმ კომენტარში ძალიან ნათლად ჩანდა, რომ ამ ალიანს საარჩევნო კოალიციასთან ან საარჩევნო კამპანიასთან ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში და რამდენადაც მე ვიცი რამდენიმე პარტიისთვის, რომელმაც ხელი მოვაწერა, არაფერი საერთო არ ქონია. არ გამორიცხავდა ეს მომავალში გარკვეული კოალიციის არსებობას, თუ კი ასეთი იქნებოდა ჩვენი კონკრეტული ამორჩევლის დაკვეთა. ეს არის და ეს. ეხლა თუ იმეს წარმოედგინა, რომ ეს საარჩევნო კოალიციაა, ხო?
მე არ მგონია რომ ეს შთაბეჭდილება ჩვენ შევქმნით. პირიქით, ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით რომ გვეთქვა რომ ეს არის კონკრეტული საკითხების გარშემო არსებული შეთანხმება, რომელსაც ჩვენ ვიცავთ. ეს არის პოლიტპატიმრების გათავისუფლება პირველ რიგში და თავისუფალი სამართლიანი რიგარეშე არჩევნების ანუ საუბარი იყო ალიანსში მიმდინარე ჯერ კიდევ მიმდინარე პროცესებზე, ხომ? საკმაოდ არასასიამოვნო პროცესები. გულით ხომ ნაციონალურ მოძრაობას, შემდეგ აგერ ნიკა გვარამია კოალიცია, ახალის წევრებმაც გარკვეული ასე ვთქვათ, აზრთა სხვადასხვაობა გამოჩნდა მათი მხრიდან ნაციონალურ მოძრაობის დარჩენა არ დარჩენასთან დაკავშირებით და ასეთი რამ თქვა ეფიანმა ჩემთან ერთ-ერთში, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გქონდათ ერთად გადაკვეთის წერტილი რაღაც ასე ვთქვათ პოლიტიკური აქტივობა და ამან გააჩინა ბუნებრივია მოსაზრებები რომ ხომ არ იქმნება კიდევ ერთი ოპოზიციური ალიანსი ან უკვე არსებულის ალტერნატივა და ასეთი რაღაც გითხრა ნახეთ მიუხედავად იმისა რომ თავისუფლების მოედანი დღეს ალიანსის წევრია იქ მიმდინარე პროცესების გამო არ გამოვრიცხავ განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღონ ანუ რა საფუძველი აქვს ამ განცხადებას და ხომ არ მიდის ალიანსში ყოფნა არ ყოფნის გადაწყვეტილების რაღაცა გადასინჯვის პროცესი. მე არ მგონია რომ რაღაც გადაწყვეტილების მიღება ამ ხრივ მოუწევს თავისუფლების მოედანს, იმიტომ რომ თავისუფლების მოედნის აი მთავარი мотивация ამ ალიანსის წევრი ყოფილიყო იყო ის რომ ეს ალიანსი მუდმივად უნდა გაფართოვდეს, გაიზარდოს და პრინციპში მოიცვას ყველა ნამდვილი დემოკრატიული ოპოზიციური პარტია. ხო? ამიტომ იყო რომ ჩვენ აი თვისებრივად განსხვავებული წარმოშობის მქონე პარტია გავერთიანდით იმ ორგანიზაციებთან, რომელთაც მეტნაკლებად, ხომ? რაღაც ერთი, ასე ვთქვათ, ისტორიული წარსული და გამოცდილება მათ შორის დიდი, ხო? გააჩნდათ. ეს იყო სიგნალი დანარჩენებისთვის, რომ იცით რა, ისეთი დრო დადგა, რომ აუცილებელია უფრო მეტი ერთიანობა იმ ძირითადი და ერთი საკითხის გარშემო, რაც არის რომ ქართული ოცნება აზიანებს საქართველოს გრძელვადიან ინტერესებს, არის ხალხის წინააღმდეგი და ამის შესაძლებლად აუცილებელია ერთობა მათ შორის ისეთ პოლიტიკურ ძალებს შორის. ერთობა, ანუ თქვენ მიიღეთ ანუ უკუშედეგი, ანუ მოლოდინების საპირწონე არ ვიცი შედეგი დაიდო. ერთი რაც ვერ ნახეთ ნამდვილად ეს არის რომ ალიანს არ უერთდებიან სხვა ორგანიზაციები. ამაზე სამუშაოა. რაც შეეხება აი განცხადებას ჯერ საქართველოს ლიდერის ვიქტორ ყიფიანის, ჩვენ ხვდებით სხვადასხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებს, პარტიებს, რომლებიც რა თქმა უნდა შეიძლება ალიანსის წევრი არ იყვნენ, მაგრამ ჩვენი მეგობრები არიან, ერთად დგანან პროტესტზე, ბევრი რამ გვაერთიანებს. ამაში ალიანსი ჩვენ არაფერში არ გზღუდავს. არ ყოფთ ანუ ამ შემთხვევაში მათთან ალიანსი არ ყოფთ, იმიტომ რომ თქვენ თავად თქვით რომ ხედავთო რომ ბევრი პარტია არ უერთდება ალიანსს. ხო და ეს შეიძლება ზუსტად ის იყოს რომ ჩვენ კიდევ უფრო გავერთიანებთ, კიდევ უფრო ანუ რჩებით ალიანსში ამ პასუხის მოსმენა მინდა რჩებით თუ რაღაცა განიხილება შეიძლება არანაირი მსგავსი რაღაცა აი იდეის დონეზეც კი არ ყოფილა განხილული ალიანსის ფარგლებში რომ აი რაღაცნაირად ჩვენ თქვათ რაიმე პრობლემას გვიქმნის ამ შეთანხმების წევრობა სხვა პარტიებთან ურთიერთობაში მათ შორის ჯერ საქართველოსთან. არ მგონია რომ ამასთან ვინმეს რაიმე პრობლემა ქონდეს. თუმცა არ მგონია რომ ხა ამაზე იყო გათვლილი ამ გაერთიანების შექმნა რომ აი სამომავლოდ პრობლემები არ შეგვექმნას. თქვენ თავად თქვით რომ რამდენიმე ძირითადი პრინციპის გარშემო გაერთიანდით, მათ შორის იყო მოთხოვნის უბრალოდ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, ანუ რაც ალიანსი შეიქმნა, მას შემდეგაც პოლიტიკური ნიშნით დაკავებული ადამიანების რაოდენობა გაიზარდა, დღეს კიდევ ერთი შეემატა, ეს არის გიორგი ახობაძე, რომელსაც 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა, არსებობს მოლოდინი, რომ სექტემბერში მნიშვნელოვანწილად შეიძლება გაიზარდოს ოპოზიციონერი პოლიტიკოსების, ასე ვთქვათ, დაპატიმრების რისკები. აი ამართლებს თუნდაც აი ამ მიზნით შექმნილი ალიანსი შეძელით რაიმე გაგეკეთებინათ ამ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი?
ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა ის იყო, რომ ხალხისთვის მიგვეცა იმედი, რომ შესაძლებელია პოლიტიკურმა ლიდერებმა გვერდზე გადადონ არა მარტო ამბიციები, არამედ გვერდზე გადადონ ხანდახან საკუთარი ამომრჩევლის ინტერესებიც კი ერთიანობისთვის. ერთიანობისთვის და იმ დიდი მიზნების მისაღწევად, რომელიც ჩამოთვალა. ჩვენი აზრით ეს უნდა ყოფილიყო მიზეზი იმისთვის, რომ სხვა დანარჩენი დემოკრატიული ოპოზიციური პარტიები, რომლებიც დარწმუნებული ვარ 100%-ით იზიარებენ იმას, რომ პოლიტპატიმრები უნდა იყვნენ გარეთ, რომ აუცილებელია სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ასეთი პარტიები საქართველოში ბევრი, ეხლა არ ვსაუბრობ მოგონილ პარტიებზე, როგორც არის თქვა ნეიტრალური საქართველო, ხო? მაგრამ ან ალტინგო, ან რაღაც ამდაგვარი. მაგრამ აი დანარჩენი ნამდვილი პარტია კი ყოველთვის, აი არ შეიძლება რომ ქართული ოცნების ოპოზიციაში დღეს არ იყო, იმიტომ რომ ის ფაქტიურად კრძალავს პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ კონკურენციას, ხო? აი არ შეიძლება რომ ამის ნაწილი არ იყოს და მათთვის თავარი ახლა იმის გააზრება, რომ ეს არ არის არანაირი საარჩევნო კოალიცია. ეს არის დიდი ერთობა იმისთვის, რომ საქართველოს მოცილდეს ის გამოწვევა, ის პრობლემა, რომლის მსგავსი აი დიდი ხანია არ ქონია. აი სხვა შორის ლევან ხაბეიშვილის ერთ-ერთი ბოლო, ასე ვთქვათ, გზავნილი გამახსენდა ციხიდან. ამ გზავნილის ადრესატი კრებსითად იყო ჩემი აქმით ოპოზიცია. ყოველდღე გაწუწებენ თავზე, ყოველდღე გვაფურთხებენ და აქედან მხოლოდ ყალბისტები და კომენტატორები ვპასუხობთ. ანწუხელიძის რომელაშვილების ქვეყანაში როდემდე ვაპირებთ ასე ცხრებივით ყოფნას, გაიღვიძეთ თორემ სიზმრებსაც გაგვიკონტროლებენ, დუმილით და უმოქმედობით ყველა თანამონაწილე ხართ ამ რეალობის, ყველა ვინც შიშით, ჩმორობით, ეგოებით, მონობას, არაფრით ნაკლებები ხართ რეჟიმზე, დუმილი დანაშაულია. შემდეგ იყო იმაზე, რომ აი კოსტუმიანი პოლიტკომენტატორები სწავლის სახეებით გვარიგებენ ჭკუასო და ამასობაში მისივე სტილშია ჰალსტოკზე ლატე არ დაგეხვაროთ, ბრძოლა ასაჭირო და არა პროფესორ კომენტატორობა და შემდეგ არის სოლიდარობა ვახოსანაიას. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც უფრო მეტია გასაკეთებელი, ვიდრე ესეთი მხოლოდ ვერბალური პროტესტი? უი, არ ვიცი რა, მაგალითად იარაღის ხელში აღება? არ ვიცი. მე არაფერს არ გულისხმობ, წაგიკითხეთ პოლიტიკოსის, რომ მქონდეს შესაძლებლობა, ეხლა ხაბეიშვილის სიამოვნებით ვკითხავდი, მაგრამ ხომ იცით, რომ ეს არის მხოლოდ სამხრივი კომუნიკაცია მისგან? არა, მე მგონია, რომ ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს, რაც იცის, რაც გამოსდის და რაც აჩვენა განვლილმა პოლიტიკურმა, ვთქვათ, დრომ, რომ გამოუვიდა თუ არა, ხო? თავისუფლების მოედანი ეხლა იწყებს ამ ბრძოლას და მე მგონია, რომ ჩვენ ვიწყებთ სწორად, ვიწყებთ ჩვენს ამომრჩეველთან, ჩვენს მოქალაქეებთან პირდაპირ კომუნიკაციით და იმ გარანტიით, რომ ისინი იქნებიან პასუხისმგებელი იმაზე, თუ ვინ იქნება ჩვენი პარტიის ლიდერი, ვინ იქნება ამ ლიდერის მოადგილე, ვინ იქნება ორგანიზაციული, რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.